კაცი. ყველაფერი იქნება, ყველაფერი იქნება, არ ინერვიულო, თავი დიახ, დიახ. სამუშაო, რას აკეთებ? გავიგოთ, გავიგოთ, არ არის პრობლემა. გადმომიყვანეთ, ნელა გადმომიყვანე. არ ინერვიულო. უხეშად. ხო. უკაცრავად, რაღაც შეკითხვა. ბატონი ალექსანდრე თუ არის შტატებში ამ მომენტისათვის? არ გაინტერესებს, კარგით. არა, რომ მოვიკითხო მომენატრე. კაი, მაშინ ერთი წუთი გავჩერდეთ კაცო, იქ დაკითხვის ოთახში გადავიდეთ. დაკითხვის ოთახში მივიდეთ, კაცო. მაინც დაკითხვის ოთახში მიმიყვანე ერთი. დაკითხვის ოთახში მიმიყვანე და. გამაჩერე ერთი წუთი, დავიღალე, ის ხო არ არის? ჯერ ფოტო გადამიღე. ეგ არ დაგაგზავნე. ფოტო გადამიღე და უფლებებიც არ წარგიდგენია ჩემთვის გზაში რო იცოდე. არანაირი სახიფათო სიტუაციაში არ იყავი გზაში ჩვენ. ეხა კაი დროსია. რა თქმა უნდა, თქვენ გაქვთ დომილის უფლება, ყველაფერი რასაც ეტყვით ჩაწერილი იქნება ბოდი კამერაზე. თქვენი ბეიჯის ნომერი, თქვენი ბეიჯის ნომერი რომ წარმომიდგინოთ? ბეიჯის ნომერზე გაქვს საუბარი, ოფიცერი გაიტაცე ბიჭო, რა ოფიცერი? ბიჭო, ბეიჯის ნომერი წარმომიდგინე მეთქი, რა მნიშვნელობა აქვს? მე არავინ არ გამიტაცებია, მაგას თქვენ მაბრალებთ. მაგას თქვენ მაბრალებთ, ბიჭო. მაბრალებ. მაბრალებ, არანაირი ბოდიკამერის ფიქსაცია არ არსებობს, რომ მე ვიღაცა ადამიანი გავიტაცე. ანომალიაა და ძალიან. ანომალიაა და რაღაც ჰაერში. ორი წუთი გამაჩერე ბიჭო რა, ვარჯიშობთ? ჩემი მოხედავ შენ მაცალე. ბიჭო გამაჩერე თქო ერთი წუთი.